და გვასწრებს. მაგრამ ადგილიდან 412-ზე საინტერესო იქნება ჩემი აზრით. გაგორებული და მე ხალხს არ ვიგებს. აქ იყო, ეხლა რო ჩამოვედით რუსთავში, ამერიკული მასლქარების მოკლედ შეკრება რა. ადუღებდნენ საბურავებს, მაიმუნობდნენ და ხო ვეძებდი ამის შესაბამის კონკურენტს. და აქვე ამოვარჩი ერთი ახალი კორვეტი, ცერვა, რომელსაც აქ 495 ცხენისძალა არის დაახლოებით 1700 კილოსი, 1600 რაღაცა კილოსი წონის, როგორც ვიცი. ამ მანქანას აქ 625 ცხენისძალა, მაგრამ იწონის 2500 კილოს. და ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. დაახლოებით თანაბარი პირობებია რა. ძალიან ჩამოგიტოვე, აი ძალიან ჩამოგიტოვე. წამო.